ერთა ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკომელი ქიშულთან ერთად და ძმობისა და მეგობრობის ქალაქიდან ერთი ძალიან მაგარი ადამიანი, ძალიან მაგარი მომღერალი გვესტუმრა, ძალიან ბევრ ჩვენ რადიო მსმენელს, მე ვფიქრობ, გაახარებს მისი სტუმრობა ჩვენს, არ დაიდარდო სტუდიაში და გამომდინარე, რომ მისი სიმღერა ძალიან მოთხოვნადი არის, ყოველ საღამო შეიძლება ითქვას ჩვენს უდარდელ ტალღაზე და ეს სიმღერა გახლავთ იმერული სატრფიალო შესაბამისად დღეს ჩვენი რადიო დუეტის სტუმარი გახლავთ გუგა კობრავა. მოგესალმებით. მოგესალმებით. შვიდობის. მომღერალი სპეციალურად ჩამობძანდით, ხო? მე როგორც ვიცი, დღეს სამტრედიდან და როგორც უკვე დავაანონსე, ფიქრობ, მართლა ძალიან გაუხარდება ჩვენს რადიო მსმენელებს თქვენი სტუმრობა და რა თქმა უნდა უკეთ თქვენი გაცნობა, იმიტომ რომ პირველად ხართ, ხო, ჩვენთან სტუმრად ჩემს გადაცემაში. სიმღერა ხალხს უყვარს, მაგრამ არ გიცნობთ, ხო, ხალხი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დიდი მადლობა. მე როგორც ვიცი, რაღაც გარკვეული საქმეები გადადეთ კიდეც, იმიტომ რომ ყოველდღიურად დასაქმებული ვცანდებით სიმღერით და შესაბამისად მოიცალეთ, ჩამობძანდით და თან ახალი სიმღერას თან მოგვიტანეთ. როგორ ხართ? დიდი მადლობა. დიდი მადლობა თაკო. მოგესალმებით თქვენ. მივესალმები რადიო არ დაიდარდოს. სრულიად საქართველოს და ჩემს სამტრედიას და სამტრედიელებს, რა თქმა უნდა, რომლებიც ძალიან მიყვარს, რა. სამტრედია მუდამ ზიანო, ხო? სამტრედია მუდამ ზიანი, ძმობისა და მეგობრობის ქალაქია. ქალაქი, კი ბატონო, და რა კარგია ძმობისა და მეგობრობის ქალაქი და რომ ყავს სტუმარი დღეს გუგა კობრავა. კარგით, მე როგორც ვიცი, აი რა გამოცდილება გვაქვს სიმღერის მხრივ, ანუ თქვენ თვითნასწავლი მუსიკოსი ვწანდებით და რომ დავიწყოთ, აი რაღაცა თქვენი ბავშვობი დან, რატომ სიმღერა, საიდან მოხდა ეს ყველაფერი, ანუ ოჯახის წევრები რამდენად ღერიან და ასე შემდეგ. რა ვიცი, ბავშვობიდან მიყვარდა სიმღერა, ცეკვა, ხელოვნება, ასე შემდეგ და უფრო მაინც სიმღერისკენ გადავიხარეთ, ასე რომ ვთქვათ და როცა პატარა ბიჭი ვიყავი, დაახლოებით 16-17 წლის, უკვე ჩავერთვე ამ ხელოვნებაში, ჩემს ქალაქში, ჩემს სამტრედიაში. ეს დაიწყო 94-95 წლებიდან, უკვე დაახლოებით 27-28 წელი გავიდა მის შემდეგ. და რეპერტუარი როგორი გვაქვს? Ну, რეპერტუარი, რა თქმა უნდა, მე მრავალფეროვანი, ალბათ. მრავალფეროვანი, უფრო ფანოგური, როგორც დასაქმებული. ხო, რა თქმა უნდა, რესტორანი, ქორწილები, ბანკეტები და ასე შემდეგ, რა. ხო, მარტო ქორწილში მაგალითად ჩემს გვერდში არიან, თუ არიან? ქორწილში არა, მარტო არა, არიან ჩემს გვერდში მეგობრები, რა, ჩემს ბენდს ქვია, ბენდი იმერეთი. ბენდი იმერეთი. გუგა კობროვას ხელმძღვანელობით ასე ეძახით სამტრედიაში და რა ვიცი, ახლა ძირითადად, ესე იგი, სამტრედიაში რაც კი ქორწილია და დიდი ღონისძიებები, ანუ თქვენ ხართ, ესე იგი. Ну, ეგრე გამოდის, რა ვიცი, აბა. სამტრედიაში ვინმე თუ დამპატიჟებს, ესე იგი თქვენ იქნებით ხართ. რა ვიცი, ეს ალბათ დავიმსახურე თუ როგორაც იტყვიან, ცოტა ხმამაღალი ნათქვამი არ გამომივიდეს, მაგრამ ხალხიდან დიდი სიყვარული წამოვიდა. ამას ძალიან გრძნობ და ძალიან მიხარია, რომ ჩემ ქალაქმა შემიყვარა და მეც მინდა, რომ ყველას გადაუხადო ეს სიყვარულით, სიმღერით, პატივისცემით და ურთიერთობით, რა. ეხლა თან ალბათ ყველაზე კარგი პერიოდია, იმიტომ რომ როგორც იქნა, მგონი ეს კოვიდის თემა გავაცილეთ, იმიტომ რომ მანამდე არ იყო, არ ქონდა მუსიკოს საშუალება იმისა, რომ რაღაცა ემღერა და ასე შემდეგ, ხო? დიახ, დიახ, და ღვთისწყალობით, რა ვიცი, ფიქრობ, რომ ყველაფერი ცოტა ეს რასაც კორონას ვეძახდით და ვირუსს ვეძახდით, ცოტა დამთავრდა თითქოს და რა ვიცი, ყველაფერი გაეშვა ეს ღვთისწყალობით და მადლობა უფას, რომ ცოტა ამოძრავდა ქორწილები, რესტორნები, ხალხი, საზოგადოება და თავარია, რომ შვიდობა იყოს და ყველაფერი კარგია. აი სამტრედიაში როგორი მსმენელია? მე მაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი რადიო მსმენელი გვიკავშირდება სამტრედიდან, თუმცა აი თითო ქორწილზე იქნება საუბარი თუ ღონისძიებაზე, აი როგორი მსმენელი მოდის და ძირითადად რა ჟანრის სიმღერები მოსულა? ფანტაშორის მინდა გითხრათ, რომ სამტრედია ყველა კი არ ქვია, სვანდადი არის სტუმარ მასმინძლობის ქალაქი პირველ რიგში, აქედან მინდა დავიწყო, ძალიან კარგი ხალხი არის, სტუმართ მოყვალე ხალხი არის და ამიტომ ამ შემდგომ დაერქვა ძმობისა და მეგობრობის ქალაქი ჩვენს ქალაქს.
თავისი ყველა кейფები, რესტორანი ძალიან დატვირთულია თითქოს ყოველ დღე, ყოველ მეორე დღეს ხორცილები და თავის ყველა მხიარულებს და მინდა რომ წარმატებული იყოს სრულიად საქართველო, ჩემი ქალაქი და ჩემი სამტრედია და ჩემი სამტრედიელები, რომელიც უზომოდ მიყვარს, რა თქო, ძალიან მინდა გითხრათ, რომ და მოვიკითხავ რა თქმა უნდა ჩემ სამტრედიას და ჩემ სამტრედიელებს დიდი სიყვარულით. სამტრედია გვისმენს და ჩვენ თავის ახლა იმედია ალბათ გვისმენს, გვისმენს ვინც გვიყურებს, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ ასევე Facebook გვერდზეც გვიყუროთ, რადიო არ დაიდარდო და ნუ თავისთავად გვისმინოთ ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოს ეთერში და სიმღერა რომელსაც ძალიან დიდი პოპულარულობა მოგიტანათ, აი ჩვენს ეთერში, ჩვენს ტალღაზე თუნდაც დარწმუნებული ვარ ახლა იმ თითოეულ ღონისძიებაზე, სადაც თქვენს ბენთან ერთად ხართ წარმოდგენილი, იქაც ალბათ არის მოთხოვნადი ხომ იმედი? Ну, არის, რა თქმა უნდა, მაგრამ უფრო როგორი სიტუაცია, თაკო იცი? ეს არის უფრო ფანოღური საქეიფო სიმღერა და ქართველი ხალხის ის ხობიცით, ახლა ერთ ჭიგაზდალვეს, ყუჭი გაზდალვეს, მეორე უკვე ტაში, ტუში кейფი მიდის და ამასთან დაკავშირებით უფრო ხალისტებიან, რომ საქეიფო სიმღერა, ფანოღური სიმღერა, რესტორნების სიმღერა და ამიტომ მოსწონთ რა, იმერული სატრფიალო ქვია ამას და აი როდის ჩაიწერა ეს სიმღერა? ეს სიმღერა სხვადასხვა თაკო მე აქ პირველად თავარ აქ არ დაიდარდოში, მაგრამ მაშინ მქონდა მე სატელეფონო ლაივ ჩარტვა მქონდა, მე სამრედიაში მიყვებოდი, მაშინ ვერ ჩამოვედი და აი იქედან მქონდა ლაივ ჩარტვა. ეს სიმღერა დაიწერა ალბათ წლების უკან, ჩვენი სამრედიელი მეგობარი არის, ჩემი უფროსი მეგობარი ავთანდილ კაცაძე, რომელმაც შექმნა ამ მუსიკის ტექსტის ავტორი გახლავ თვითონ ავთანდილ კაცაძე. ძალიან ნიჭიერი კაცი ბრძანდება, ნიჭიერი პიროვნება არის და ხო, არა, დაიწერა ეს სიმღერა და შემდეგ თითქოს და მივიწყებაში იყო ეს სიმღერა და რაღაცნაირად მე მომეწონა ეს ფანოღური იყო, უფრო საქეიფო იყო, სარესტორნო იყო და თხოვე ბატონ ავთანდილს, რომ მეთქი თუ იქნება შესაძლებელი, რომ ეს სიმღერა მე გავაცოცხლო და გამოვიტანო და ხალხს მოვასმენინო და ასე შემდეგ და მართლაც გაამართლა, დაახლოებით თაკო 4-5 წელია თუ არ ვსტები არ დაიდარდოზე გადის ეს სიმღერა. გუგა კობრავა იმერული სატრფიალო და გვაინტერესებდა ხა როგორია გუგა კობრავა, ანუ ხმა გვესმის კი ბატონო, ემოციურად ასრულებთ, ან ძალიან კარგად ასრულებთ, ანუ ქმნის ამ საკეიფო განწყობას, აი ქმნის იმერულ განწყობას თავისთავად ეს სიმღერა. თუმცა საინტერესო იყო თქვენი სტუმრობა და ვფიქრობ ჩვენს რადიო მსმენელებსაც, ვინც სიმღერას ითხოვს, ძალიან გაუხარდებათ თქვენი დღეს აქ მობრძანება და რომ სტუდიაში დამზადდა. ეს სიმღერა ჩაიწერა ზაზა გოშიტაშვილთან, ჩაიწერა ეს სიმღერა და დაახლოებით 5 წელი არის ალბათ გასული თუ არ ვსდები და ყოველ ღონისძიებაზე თქვენ თუ ასრულებთ. გავხო, რა თქმა უნდა, და რა ვიცი, რამდენი სახალისო ისენი შეხვედრია, რომ გადამხდენია თავს რესტორანში, რომ ვარ და მოსულა ვინმე და ეს გუგა გადამიღე გუგა კობროვასთან სურათი, რომ გუგა სიმღერას უსმენ არ დაიდარდოზე, გუგა სიმღერა მაქვს ჩაწერილი მაგიტაფონში და ასე შემდეგ და რა ვიცი, აბა მეცხალისობ რომ ხშირად მირეკავენ გუგა და მირეკავენ მოუსმინე არ დაიდარდოზე გადის შენი სიმღერა და ნუ როცა მოსწონს ხალხს შენს თვითონაც გიხარია, რა თქმა უნდა, გიხარია და უფრო მეტი სტიმული გაქვს იმისა, რომ კლავად ჩაიწერო სიმღერები და გაახარო თქვენი გულშემატკივრები და თქვენი მსმენელები. ახალ სიმღერაზეც ვისაუბროთ, მე როგორც ვიცი, ახალი სიმღერით მობძანდით დღეს ჩვენთან სტუმრად და როდის დამზადდა ეს სიმღერა და ასევე როგორც ვიცი ეს არის დუეტი, ხო, და არა სოლო სიმღერა. დუეტი არის. ეს სიმღერა დაიწყო იქედან და დაიბადა იქედან, რომ ჩემი მეგობარი არის ხვიჩა ხარაიშვილი. ხვიჩა მოვიკითხოთ თავისი სტუდიით, მიჩანწერი სტუდიით, ნიჭერი ადამიანი, კი ბატონო. იქ სტუდიო და ჩემი მეგობარი ხვიჩა ხარაიშვილი, რომელიც მართლაც მინდა გითხრა, რომ გვერდით მიდგას მეგობრულად და მე ვეძახი ხუმრობით ხოლმე ჩემ პროდიუსერს მაგას, იმიტომ რომ ძალიან გვერდში მიდგას ყოველნაირად, ყველანაირად იმ სიყვარულში, რასაც ამ ხელოვნება ქვია და ეს სიმღერა ქვია, ჩაწერა ქვია და ასე შემდეგ. დავიწყეთ, რომ მინდოდა რაღაც საკეიფო სიმღერა გაგვეკეთებინა და ხუჩა მიგზავნის ერთ დღეს მელოდიას და ამ მელოდიაზე გუგა დავწეროთ ლექსი, ტექსტი დავწეროთ და გამოვა კარგი საკეიფო სიმღერა. და ლექსი, რა თქმა უნდა, ჩვენი ცნობილი კომპოზიტორ შემსრულებელი ჩვენი გიორგი შალვაშვილის ლექსი არის. გიორგისაც მოვიკითხავ, რა თქმა უნდა, ჩვენს უსაყვარლეს. მოვიკითხოთ, აქ იყო ჩვენ. რა თქმა უნდა, მის ჩარტოში დავაპრემიერეთ კიდეც ეს თემა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს გიორგის
და ჩემი მეგობარი არის კიდევ ვისთანაც ეს დუეტი ჩაიწერა ვაზგენ პეტროსიანი დღეს რაღაც მიზეზების გამო ვერ მოვიდა და ამიტომ აქედან მინდა მოვიკითხო ჩემი მეგობარი ვაზგენ პეტროსიანი და დუეტისგან შედგება ეს სიმღერა გუგა კობრავა და ვაზგენ პეტროსიანი სიმღერა კეიფის დროა кейфис дроარი სხვადასხვა აქ ძალიან საინტერესო SMS-ი მოვიდა ქაბტო იმზიკო გწერს თაკო ძალიან მიყვარხარ და თან ჩემი უახლოესი ადამიანია ჩვენ ოჯახებით ვართ ახლოსო ერთი სოფლიდან და ჩემ საყვარელ სიმღერას ასრულებსო დიდი მადლობა ყველაფრისთვის მინდა სამტრედია გააჟღეროთო დიდი მადლობა მზიკო ქუთაისი ისე სამტრედიდან ვარო აი ესეთი ამბებია მოკლედ მოვიკითხოთ ჩვენი უსაყვარლესი ერთგული რადიო მსმენელი და სანამ დუეტს გავაჟღერებდეთ მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვოთ და ფიქრობ იმერული სათფიაოდან გამომდინარე რადგან ხალხმა ესე მარტივად შეგიყვარეთ ასე ვთქვათ ბევრი კარგი საკეიფო სიმღერა როგორც თქვენ აღნიშნეთ თქვენ და თქვენი ბენდი ანუ ეს ფანოღური სიმღერები და აი სულ მაინტერესებს ხომ ეს ფანოღური სიმღერა როგორია ფანოღური სიმღერა და სარესტორნო სიმღერა ქვია თაგო იმას რომ როდესაც ეხანა ხო მაგრამ დღეს უკვე რესტორანში რასაც ეძახიან სარესტორნო სიმღერას დიდ სცენაზე წასულ ლებენამ სიმღერებს და მინდა გითხრათ რომ კი რა თქმა უნდა არის გამორჩეული საესტრადო და ათასნაირი ისეთი სიმღერებია რომ რა თქმა უნდა ყველას მსმენელი ყავს მაგრამ მე ვფიქრობ რომ ხალხი უფრო იტაცებს მარტივ სიმღერებს კი იმიტომ რომ როდესაც კეიფი მიდის რესტორანში ხარ კეიფობ უფრო საკეიფო სიმღერა საკეიფო სიმღერა გჭირდება კი ბატონო მარტივი სიმღერა მადლობა დასამახსოვრებელი ალბათ და რასთვარია ალბათ ის რომ იყოს ყველაფერი გულიდან წამოსული ალბათ ამას ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ თუნდაც იმ სიმღერაში იმერული სათფიელო იმდენად ემოციურად ასროლებთ რომ აი რაღა დაგიმალოთ და კეიფი მოუნდა ყველას ახლა ვინც კი გვეხმიანება ჩვენს ვაიბერ ნომერზე და ახლა არის კეიფის დრო სიმღერა ამ მოგვიკითხე გუგა სამტრედიდან გწერთო აი კიდევ ერთი SMS-ი გამოიგზავნა სამწუხაროდ სახელი არა ის მითითებული და ჩვენც მოვიკითხავთ აქედან გუგა კობრავა დიდი სიყვარული სამტრედიას და სამტრედიელებს. ხო, იმიტომ რომ ქართველებს ჩვენ ხა იმდენად გვიყვარს კეიფი, რაც არ უნდა ხდებოდეს, მე მგონი კოვიდის დროსაც კარგად ვკეიფობდით. Ну, რესტორანიდან სახლში გადავინაცვლეთ, ეხლა ისე რესტორანის სახლი და ასე შემდეგ. იმიტომ ქართველი ადამიანი რომ არ მღეროდეს და არ კეიფობდეს, ალბათ ამის გარეშე წარმოუდგენელია ჩემთვის და დიდი მადლობა რომ დღეს ჩამობზანდით სპეციალურად არდაიდარდოსთვის სამტრედიდან, ძმობისა და მეგობრობის ქალაქიდან, ჩვენი მზიანი სამტრედიდან, სამტრედიაში მოვიკითხავ ყველას. მადლობა მათთვის, რომ ყოველდღიურად ჩვენთან ერთად არიან და რა თქმა უნდა, მადლობა თქვენს მსმენელს, ვინც აი ამდენი წლის განმავლობაში ითხოვს იმერულ სათფიაოს. თქვენ კიდევ რამეს ხომ არ დაამატებთ და მოვისმენთ დუეტი. უბრალოდ დავამატებ იმას, რომ ყველას მადლობა, ვინც გვისმენს, ეხლა გვისმენს თუ ხვალ ნახავს თუ ზეგ ნახავს, არ არის მნიშვნელობა. სრულიად საქართველოს რადიო არ დაიდარდოს და კიდევ ერთხელ ჩემ სამტრედიას, სამტრედიელებს დიდი სიყვარულით აქედან მოვიკითხავ. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა ეთერში ყო რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გუგა კობრავა სამტრედიდან და მოვისმინოთ დუეტი, ახალი დუეტი გუგა კობრავა და ვაზგენ პეტროსიანი. სიმღერის სახელწოდება კეიფის დროა. კეიფის დროა. მოისმინეთ, შეიყვარეთ, რასთორი არ დაიდარდო, ძალიან მალე შეხვდებით ერთმანეთს 10 საათამდე ერთად ვიქნებით, რაც შეეხება ჩვენს გადაცემას დასრულდა მომავალ პარასკევამდე. მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატებები, ნახვამდის.